ჩვენი პირველი სტუმარია ირაკლი ქადაგიშვილი, ქართული ოცნების წევრი, პარლამენტის საპროცედურო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. დღის მთავარი თემით ბერლინით მინდა დავიწყოთ საუბარი, სადაც უკრაინის აღდგენის კონფერენცია მიმდინარეობს. უცხო ხნის წინ მოვისმინეთ პრემიერის სიტყვაც. რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, როგორც კანდიდატი ქვეყნისთვის, იყოს ამ პლატფორმის ნაწილი და რა როლი აქვს თავად საქართველოს იმ ერთიან ძალისხმევაში, რომელიც უკრაინის გარშემო საერთაშორისო მხარდაჭერის მობილიზაციას ითვალისწინებს? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის საქართველოს თანმიმდევრული პოლიტიკის და პოზიციის გაგრძელება უკრაინასთან მიმართებაში და იმ ომთან მიმართებაში, რაც უკრაინაში მიმდინარეობს. ჩვენ ომის დაწყების პირველივე წუთებიდან, პირველივე დღეებიდან კაფიოთ დაუჭირეთ ხარი უკრაინას, მის სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას, დაუგმეთ აგრესია უკრაინის წინააღმდეგ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, გამოიხატა იმ, როგორც აღინიშნა დღეს კიდევ 600-მდე სხვადასხვა პლატფორმაზე მიღებულ განცხადებაში თუ სხვა დოკუმენტებში, სადაც საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი ლიდერი სახელმწიფო. ამ შემთხვევაში ჩვენთვის ეს განპირობებული იყო არა იმით მხოლოდ, რომ ჩვენ ევროკავშირის კანდიდატობის მაძიებელი ქვეყანა ვიყავით უკრაინასთან ერთად, არამედ იმ სოლიდარობიდან გამომდინარე, რაც ზოგადად ჩვენ უკრაინის მიმართ გაგვაჩნია ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ამ პოლიტიკური პლატფორმების გარეშე, და ზოგადად იმ პრინციპიდან გამომდინარე, რომ საქართველო თვითონ როგორც ქვეყანა დაზიანებული აგრესიისგან და მისი ტერიტორიული მთლიანობა შელახული არის, ჩვენ ყველგან და ყოველთვის მოვითხოვთ პრინციპულად, რომ ეს პრინციპი იყოს დაცული საერთაშორისო ურთიერთობებში. ეს პლატფორმა, რომელიც დღეს ბერლინში მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში პირველივე დღიდან დავიწყეთ უკრაინის მიმართ ჰუმანიტარული დახმარების განხორციელება. აქ არა მარტო სახელმწიფო ინსტიტუტები იყვნენ და ადგილობრივი თვითმმართველობები ჩართული, არ ჩართული იყო ჩვეულებრივი მოქალაქეები, საქართველოს მოქალაქეები. ჩვენ მივიღეთ, რა თქმა უნდა, უკრაინიდან ტოლვილი მოსახლეობა, ბავშვებს მივეცით საბავშვო ბაღებში და საშუალო სკოლებში განათლების მათენაზე მიღების საშუალება და თვითონ უკრაინიდან ტოლვილ მოქალაქეებს მიეცათ ისეთივე, ასე ვთქვათ, ტიპის სოციალური პაკეტები, როგორც ჩვენს საკუთარ ტოლვილ მოსახლეობას აქვს. ამავდროულად აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენ შეუერთდით საერთაშორისო სანქციებს, რომელიც ითვალისწინებდა, რომ რუსეთში არ მომხდარიყო სანქცირებული საქონლის თუ ფინანსების მოყვება. ასე რომ ჩვენ ამ მიმართულებით თავიდანვე თანმიმდევრული პოლიტიკა გავატარეთ და დღეს ეს თანმიმდევრული პოლიტიკა ბუნებრივია კვლავ გაგრძელდება იმ ფორმატში, რა ფორმატშიც დღეს ბერლინში იყო ამაზე საუბარი. რა თქმა უნდა, ალბათ ამას წინ უნდა უსწრებდეს გარკვეული სამშვიდობო, ასე ვთქვათ, პოზიციის დამყარება ამ ქვეყანაში, რომ აღშენებლობა და რეკონსტრუქცია უკრაინისა, როგორც სახელმწიფოს, იმიტომ იქ რამოდენიმე თემა იყო განხილული, იქ იყო არა მარტო ინფრასტრუქტურის აღდგენაზე საუბარი, საუბარი იყო თვითმმართველობის დონეების აღდგენაზე, საუბარი იყო სოციალური ინსტიტუტების აღდგენაზე და ამიტომ ყველა ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, საქართველო თავის როგორც გამოცდილებას, ასევე სხვა კუთხით ძალისხმევას მაქსიმალურად ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმალურის გამოყენებით ამას განვახორციელებთ და კიდევ ერთხელ აქ ვიმეორებთ, რომ ჩვენ არაზრდოს არავყოლივართ სპეკულაციებს, არაზრდოს არავყოლივართ, ასე ვთქვათ, იმ პოლიტიკურ ინტრიგას, რომელიც ამ პერიოდში გათამაშდა საქართველოსა და უკრაინას შორის. ჩვენ ყოველთვის ვიყავით, ვართ და ხჩებით უკრაინის მიმართ ხარდაჭერისა და დახმარების პოზიციას. სწორედ აი ამ პოლიტიკურ ინტრიგაზე მინდა კითხოთ. ბერლინის კონფერენციაზეც გაესვა დღეს ხაზი, ითქვა პრემიერ-მინისტრის მხრიდან იმ სირთულეების შესახებ, რომელიც არსებობს საქართველოსა და უკრაინის ხელისუფლებებს შორის და რომელიც განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში არის შესამჩნევი. აი რამდენად არის დღეს ამ სირთულების დაძლევის გასაღები საქართველოს ხელისუფლების ხელში? ბატონ ირაკლი, ხო, აი ამ სირთულეებზე დღეს რაც არსებობს ორი ქვეყნის ხელისუფლებებს შორის, ამაზე პრემიერ-მინისტრმაც გააკეთა განცხადება. აი ამ სირთულეების დაძლევის გასაღები რა ფორმით არის დღეს საქართველოს ხელისუფლების ხელში?
ისეთ რა არის რომ ჩვენ აი ამ კონფერენციაზე მონაწილეობით იქ ჩვენი გულწრფელი და ესეთი პოზიციის დაფიქსირებით კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვით იმას რომ ის გარკვეული პოლიტიკური ინტრიგა მოკლედ ამას ამ სიტყვას ვიხმარ შეიძლება თქვა ზუსტადაც არ ახსახავდეს მაგრამ დაახლოებით ამასთან ქონდა საქმე ჩვენთვის როგორც სახელმწიფოსთვის ჩვენთვის როგორც მთავრობისთვის ჩვენთვის როგორც ხალხისთვის არ წარმოადგენს არანაირად პრიორიტეტულ ან რაიმე შეფერხების მქონე მნიშვნელობის მქონე საკითხს ამიტომ ჩვენი დამოკიდებულება ისეთივე ღია და გულწრფელია როგორც ეს პირველივე დღეებიდან იყო ასე რომ ჩვენი მხრიდან ეს ზაობა და ღიაობა ნათელია რა თქმა უნდა მეორე მხარესაც უნდა ქონდეს ანალოგიური დამოკიდებულება და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ პრობლემები თავისთავად მოიხსნება. კი ბატონო, მოდი რადგან ევროპაში მიმდინარე ღონისძიებაზე საუბრობთ, უნდა შევეხოთ ევროპარლამენტის არჩევნებსაც და განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ეს ღონისძიება ტარდება ბერლინში, გერმანიაში აჩვენა განსხვავებული სურათი ამ მრჩევლის არჩევანმა. ბევრი შეფასება მოვისმინეთ ამ ორი დღის განმავლობაში იმ თავარ ხაზზე, რაც გამოიკვეთა ამ არჩევნებზე ერთი მხრივ უმრავლესობაში მყოფი პოლიტიკური ჯგუფების შენარჩუნება და მეორე მხრივ მემარჯვენე ჯგუფების წარმატება არჩევნებზე. აი როგორი სურათია ეს საქართველოს რაკურსით, რომლის მიმართ ევროპარლამენტის წამყვანი ჯგუფების პოზიცია ბოლო წლებში იყო საკმაოდ კრიტიკული და თქვენი შეფასებით ხშირად საკმაოდ უსამართლოც. დიახ, ეს არჩევნები, რა თქმა უნდა, ეს არჩევნები ახლა რომ თქვათ, რომ ძირეულად მოახდენს ევროსტრუქტურების გადახალისებას, იქნება არასწორი შეფასება, მაგრამ ამ არჩევნებმა აჩვენა ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები, რომელიც ევროპის შიგნით მიმდინარეობს. და ამ პროცესების მიმართ ხალხის დამოკიდებულება. ნახეთ, ჩვენ ყოველთვის ვისმენდით ევროკავშირის არსებული ხელმძღვანელის მხრიდანაც და ევროკავშირის ლიდერი სახელმწიფოების მეთაურების მხრიდანაც, რომ ევროკავშირს ჭირდება განახლება, ჭირდება გადატვირთვა, ჭირდება თავისი დამოუკიდებლობის და გადაწყვეტილებების მიღების მექანიზმების ხელახლა დანახვა და გაფართოების პოლიტიკას მათ შორის სწორედ ამ კონტექსტშიც განიხილებოდა, იმიტომ იყო, რომ გარკვეულწლად შორი რიცხვი აირჩიეს 2030 წელი გაფართოების მეორედი ტალღის დასაწყისად. იმიტომ რომ შიგნითაც ხედავდნენ დაგროვებულ, ასე ვთქვათ, გადაუწყვეტელ საკითხებს და გამოწვევებს. აქედან გამომდინარე, ამ არჩევნებმა სწორედ აჩვენა, რომ ეს გამოწვევები უკვე ხალხისთვისაც ხელშესახები გახდა და ჩვენ განსაკუთრებით დავინახეთ, რომ სწორედ ეგრეთ წოდებული ევროსკეპტიკოსები და რეალურად რა არის ეს ევროსკეპტიციზმი, ვახსნათ, გახლავთ იმაში, რომ ისინი გამოდიან დაახლოებით ესეთი პოზიციით, რომ ევროპამ უფრო მეტი დამოუკიდებლობა უნდა მოიპოვოს თავისი გადაწყვეტილებების მიღების დროს და ევროპის სახელმწიფოების ეროვნული ინტერესები უნდა იყოს პრიორიტეტული და არა ეგრეთ წოდებული ბრიუსელის დღისწესრიგი. აი ეს მოძრაობა დღეს ევროპაში უფრო აღქმადი გახდა და მოსახლეობისათვის ამორჩევლისთვის უფრო ახლო გახდა. ამან განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, გამოხატულება სწორედ პოვა ეგრეთ წოდებულ ძველი ევროპის ქვეყნებში, როგორიც არის საფრანგეთი, გერმანია, იტალია, ბელგია და ასე შემდეგ, ავსტრია, ანუ ევროკავშირის დამფუძნებელ ქვეყნებში მოხდა პირველ რიგში ამ განწყობების ყველაზე უფრო კაფიო და მკვეთრად გამოხატვა და ჩვენ ნახეთ, რომ მაგალითად საფრანგეთში რიგარეში არჩევნები დაინიშნა, ბელგიაში პრემიერი გადადგა, შეიძლება ამასაც უკვე იქ რიგარეში არჩევნები მოყვეს. ოპოზიცია გერმანიაში კანცლერის პარტიის დამარცხების შემდეგ ახალ არჩევნებს ითხოვს. მოკლედ, ეს პროცესი გვაჩვენებს იმას, რომ ტენდენციები იცვლება გარკვეულწილად და ის გადატვირთვის პოლიტიკა, რომელზეც ევროკავშირის შიგნით ბევრს ლაპარაკობდნენ, ეს დღეს უკვე შეიძლება ითქვას ელექტორალურ დონეზე დადასტურდა. როდესაც ეს მემარჯვენე ძალები და მათ შორის აგრეთვე უკიდურესი მემარცხენე ძალებიც გარკვეულ წარმატებას აღწევენ. კვეთრად დაეცა ეგრეთ წოდებული ლიბერალური პოლიტიკური ძალების ხვედრითი წილი ევროპარლამენტის შემადგენლობაში. ამიტომ ეს არის ის ტენდენცია, რომელიც ევროპაში არის. ჩვენ სხვათა შორის სწორედ საუბრობდით ხოლმე, რომ
არსებობს მთელი რიგი საკითხები, სადაც ევროპასთან ურთიერთობაში ჩვენი გარკვეული ხედვები გაგვაჩნია. ეს ხედვები შეიძლება ითქვას, რომ ამ არჩევნებზე გარკვეულწილად ასახულიც იქნა. ასე რომ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენთვის ევროკავშირთან დაახლოების გზაზე პრიორიტეტები არ შეცვლილა. კარგი არის ჩვენთვის ერთადერთი რამ, მხოლოდ რომ თუ ევროკავშირი ჩვენთან ურთიერთობაშიც უფრო დაახლოებული იქნება და ჩვენი, ასე ვთქვათ, სულისკვეთება, ჩვენი წუხილებიც, ჩვენი მისწრაფებებიც უფრო მეტად იქნება დანახული, გაზიარებული და არა რო იტყვიან, ასე ვთქვათ, რაღაცა ერთი message box-ით ან უარყოფილი, ან ხშირ შემთხვევაში გარკვეულწილად დოგმატიზირებული და დემონიზირებული, როგორც ამ კანონის შემთხვევაში მოხდა. კარგი, ბატონ ერეკლი, მინდა ერთ თემას შევეხოთ, რომელიც დღეს პარლამენტშიც იყო ასევე პოლიტიკური განცხადებების თემა და ძალადობის და ზისხის კამპანია, რომელმაც ბოლო დროს, ბოლო კვირების განმავლობაში მიიღო განსაკუთრებით ინტენსიური ხასიათი. აი დღეს ფიზიკური ანგარიშწორება, ფიზიკური თავდასხმა მოხდა აქტივისტ ზუკა ბერძენიშვილს და აი პარლამენტის სხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარის დაადანაშაულა ოპოზიციამ ძალადობის წახალისება. აი ამ პროცესებზე დაკვირვებით, რა დასკვნა შეგიძლიათ გამოიტანოთ? რა სახე მიიღო აი ამ ერთი მხრივ დახვედრების, შერცხვენის, ლანძღვის, ფიზიკური თავდასხმის კამპანიამ? და აი როგორც პოლიტიკოსი, როგორ ხედავთ თავად პოლიტიკოსების პასუხისმგებლობას ამ სიტუაციაში? დიახ, ამაში ხედავ, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობას და ძალადობის ნებისმიერი გამოვლინება არის დასაგმობი და აღსაკვეთი. და სწორედ ამაზე არის საუბარი, რომ როდესაც ხდება ძალადობის ერთი მხრიდან გამართლება და ეს, ასე ვთქვათ, იფუთება იმით, რომ ეს ხო მოღალატია და ეს ხო მონაა და ეს ხო ამის ღირსია და ამის შვილი ხო ამის ღირსია და ამას უფრო მეტი ეკუთვნის და როცა სოციალურ ქსელებში, ტელევიზიებში, მოკლედ ფართოდ ხდება პროპაგანდირება იმისა, რომ ვიღაცას უნდა ზურგში კეფაში ტყვია ეს როლო ცოცხლად გაატყავო. მე როცა წაიკითხავთ Facebook პოსტებს, თუ რა სიტყვებით, როგორი სიძულვილით, როგორი აი შეიძლება ითქვას სატანისტური, ასე ვთქვათ, პირდაპირ შეიძლება ითქვას აი ესეთი სატანისტური სულისკვეთებით ემუქრებიან ადამიანები ერთმანეთს, ეს ბუნებრივად ბადებს ძალადობის ჯაჭვს. და ამ ძალადობის ჯაჭვს თუ ყველა მხრიდან არ დაუპირისპირდა საზოგადოება, ყველა მხრიდან ეს ძალადობის ჯაჭვი საბოლოო ჯამში შეჭამს საზოგადოებას და მარტო პასუხისმგებლობის დაკისრება ან ერთზე ან მეორეზე არავითარი შედეგის მომტანი არ იქნება. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რამ უნდა გაწყვიტოს ეს ჯაჭვი ახლა ამ ეტაპზე? ამ ეტაპზე ამ ჯაჭვის გაწყვეტის უნარი გააჩნია თვითონ საზოგადოებას. საზოგადოება არ უნდა იყოს აღქმადი ასეთი ძალადობისაკენ, იმიტომ როდესაც ამ ძალადობას ნერგავდე, მაშინ იყო ეს მიზანი, რომ ამ, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური და ძალადობის წნეხით მოხდებოდა ხელისუფლების დისკრედიტაცია და ამას უწყობდნენ ხელს. ამან გამოიწვია სწორედ ძალადობის ესკალაცია. აქედან გამომდინარე ვამბობ ჩვენ, რომ ძალადობა არის თალსახად დასაგმობი, პირადად ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელი და ამ ძალადობას უნდა გაემიჯნოს ყველა და არც ღიად და არც ფარულად არანაირი ძალადობის როიწვიან ხელშეწყობა არ უნდა მოხდეს. პარლამენტის თავმჯდომარემ სწორედ ეს განცხადება გააკეთა. როდესაც მან კონკრეტული მაგალითები მოიყვანა, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ღიად აფიქსირებდნენ ძალადობასთან დაკავშირებულ მოწოდებებს, ქმედებებს და ასე ვთქვათ განცხადებებს და მოუწოდა სწორედ დონორ ორგანიზაციებს, რომ თქვენი ევროპული ღირებულებები თანხვედრაშია აი ამ ძალადობის პროპაგანდასთან და ამ ძალადობის ესკალაციასთან, გააკეთეთ განცხადება, თქვით, რომ ჩვენი ფინანსები ამას არ უნდა ემსახურებოდეს, მაგრამ არც მათ და არც რადიკალურ ოპოზიციას ერთი სიტყვაც არ დაცდენიათ ამ ძალადობის საწინააღმდეგო სათქმელად. მხოლოდ ამხოლოდ თუ რამე ხელისუფლება შეიძლება დაბრალდეს, იმ მიმართულებით აკეთებდნენ განცხადებას. ამიტომ ვიმეორებ, ყველა მხარე უნდა მიხვდეს, დაინახოს პირველმა, მეორე, მესამე და მეათემაც, რომ ძალადობა ეს არის ის, რასაც შემდეგ, ასე ვთქვათ, უმართავი პროცესი შეიძლება ქონდეს. და მეორეც არის, ასეთ დროს, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასეთ დროს არსებობს კიდე გარკვეული ძალა,
როგორც წესი ამბობენ ხოლმე მესამე ძალა, რომელიც შეიძლება დაინტერესებული არის, რომ ძალადობის ეპიცენტრები და კერები გააჩინოს, რომ არ მოხდეს ვითარების სტაბილური, დემოკრატიული საარჩევნო პროცესის ნორმალურად წარმართვის შესაძლებლობა არ მიეცეს ქვეყანას. ამიტომ ამ ვითარებით შეიძლება ძალიან ბევრმა გარე ძალამაც, ანუ მესამე ძალამაც, ვინც პროვოკაციით არის დაინტერესებული, ისარგებლოს. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველას, აბსოლუტურად ყველას, რომ უარი თქვან ძალადობაზე და ვის მიმართაც იქნება ჩადენილი ძალადობა, ყველა თანაბრად უნდა დაგმოს. ეს ხელისუფლება, ოპოზიცია, ვიღაცას მესამე თუ მეოთხე არ. აი ამ შემთხვევაში უკვე ძალადობის განხორციელებელს არ ექნება მორალური გმირის, რო ითქვიან, მანტია მოსხმული. დიდი მადლობა. გმადლობთ ბატონ ირაკლი. ირაკლი ქადაგიშვილი პასუხობდა დღის ქრონიკის კითხვებს.